ეს მე განახებთ როგორ მოვითმინიეროთ ბატია და მგელი ნანაცა ფორესტში. კარგი, პირველ რიგში, აი უნდა ვიპოვოთ ესეთი შენობა. აი ეს შენობა არ არის, მაგრამ აი ესეთი, აი აქ გდია ოld taming ფლუიტები. და ავიღოთ ერთი, რომ მოვითმინიეროთ. ეხლა აუცილებელი არა, მინიშნებას გეტყვით, ეს არის ძალიან ახლოს სახლთან. და კარგი, მოდი პირველი ბაჭია მოვითმინიეროთ. კარგი ბაჭია. მოდი ეს საყვარელი ბაჭია მოვითმინიეროთ. შეხედეთ რა საყვარელია. კარგი, ამას ავიღებთ და ამის გაძლიერებაც შეგიძლიათ როგორც fishing rod-ი. აი, ესე უნდა ამ მწვანეზე დავაყენოთ, უნდა ვაჭიროთ და. კაი, და ქეროთი უნდა. ნატალი, მომიტანე ქეროთები. დაყარე. კარგია. კაი, თავისუფალი ხარ, შეგიძლია წახვიდე ეხა. ერთი ქეროთი მინდოდა, მაგრამ. აჰა. მოიცა ეხა ეს ქეროთები გავწიო. ბაჭიას, ანუ ბაჭია რო შემეძლოს მოთმინიერება, იმიტომ ეს ისე მეტად დავაყარე თავზე, არ ვიცი. ალბათ არ იმოქმედა, მოიცა. აი მივცემ ეხა ქეროთს. აი მივეცი. და ეხა ზიგი დაერქვა ამას და ყავისფერი. აი, ეს ეხა ყველგან გამოყვება. შეგიძლია სახელიც შევცვალო. მაგალითად მე ეხა ჩემ ძაღლის სახელს დავარქმევ. აი ჩიკო. ჩიკო. ეხა ჩიკო ქვია. და როცა მოგინდებათ რომ ან არ დაშავდეს არამე, შეგიძლიათ ესე დააჭიროთ და სით. და ეხა დაჯდებათ, დაგელოდებათ და შეგიძლია კიდე აი ამას თუ დააჭერთ release გავა და გაქრება შენი ცხოველი და ეგ მაგას არ გირჩევთ რომ გააკეთოთ. ბარემ ეს ქეროთები რო გდია იმისი. ბარემ შევჭამ ამ ქეროთებს, თორემ შია. მადლობა ნატალი ექსტრა ქეროთებისთვის. გემრიელი იყო. კაი, წამოდი ჩიკო. წამოდი ჩიკო. კარგი. მოდი, ეხა ჩიკო, ჩვენ მოვითმინიეროთ მგელი. წამოდი. წამოდი მგელი მოვითმინიეროთ. ვიპოვოთ მგელი. ვაიმე ვულფი გამომეკიდა, არა, არა, ეს ვულფი არ მოვითმინიეროთ, ეს ვულფი მოვკლათ. ვაიმე, ვაიმე, თვითონ არ მომკლავს. აა! რატო ვხდები 170 დღიანი ადამიანი? ესე მალე, ვაიმე, წავედი ბაზაში დავიჰილო ცოტა. ჩიკო, ხო ცოცხალი ხარ, ჩიკო? კაი, ბაზაში ვარ ეხა მე. კარგი, როგორც ჩანს, ძალიან კარგი გათენდა და ეხა მოდი ცოტა ბოლომდე დავიჰილოთ. და დავიჰილოთ და კარგი. წავედი მე ეხა ვულფებზე. ვულფებზე. აი იქით მხარეს წავალ, აი აქეთ მხარეს წავალ. კარგი, თავდღეს ქუთისტები მოდიან და უნდა მოვასწროთ თუ გვინდა რომ ვიდეო კარგად გამოვიდეს. აი აგერ არის ვულფი ერთი. სანამ კაი გამოგვეკიდოს, აბა გამოგვეკიდოს და დავაჭიროთ უცებ რომ აღარ დაგვაკლოს. ეს უფრო ძნელია old იმითი. Old taming fluid და ეს good taming fluid უფრო ადვილი იქნება. კაი, ეხა უნდა ამას მორსელი და სტეაკი. სტეაკები მოიტანე ნატალი, სტეაკები მოიტანე და მერე მორსელები მოვიტანოთ. ჩვენ თუ ვაიმე ვაიმე მორსელები სტეაკების წვიმაა. ჩვენ დაგვავიწყდა რომ მორსელები სჭირდება და არა ამდენი სტეაკი, მაგრამ არა უშავს რას ვიზავთ. ეხლა წავალთ მე და ნატალი მოვძებნით მორსელებს. ამ სტიაკებს დავყრი, იმიტომ რომ არ მჭირდება. სამი სტიაკი მეყოფა და სამი მოვრსელი. კაი, და ერთ ეხა ბაჭიას მოვკლავ ერთ ორს. ნატალი მიდი ბაჭიები მოკალი, შენ ეხა სამი მოვრსელი გვინდა. და მე აქ ჩემს ვოლფთან გელოდები. სად არის ჩემი ვოლფი? აგერ. ნატალი მოგაქვს მოვრსელები? დიახ. კარგი, გოგო ხარ ნატალი, დიდი მადლობა. აჰა, მოვრსელი. ეხა მეორეთ უნდა მოვითვინიეროთ. და ეხა მე ბოლო ჯერ უნდა მოვითვინიეროთ. და გახდება ეს ჩვენი საკუთარი ცხოველი, რომელიც ძალიან საყვარელია. აჰა, ეხა გახდა ეს რივერი. მე ამასაც ჩიკოს დავარქვევ, იმიტომ ჩემ წაღზე ძვირფასი, აი რამე თუ იყოს ამ მსოფლიოზე. კარგი, rename ჩიკო. არა და აი ჩემ აი ძალიან პატარაა ჩემი ძაღლი, აი ამ ვარსკვლავი რომ ახატია შარვალზე, აი მაგის ხელაა. ვაიმე, ვაიმე, კულტისტები მოდიან. ნატალი, მოდი გაიცინე ჩემი ახალი ცხოველები და გამომარცხებინე კულტისტები. აბუ. და აი ეს ხედავთ მაღლა ის რომ არის, აი ამას რო დააჭიროთ ესე, აი ყველა დაგისპაუნდებიან ესენი. აი ეს ჩემი ცხოველები არიან, შეხედე? კაი, მოდით. გამეხმარეთ ცხოველებო კულტისტების მოკლაში. აუ, შია მოკლავ ბაჭიას. ჩემს მეგობარს აქ დავიწყები ასაჭრის მოტანა სახლისთვის. ნატალი, ორი წამი მოერიე კულტისტებს. მე ერთ მორსელს მოვიტან, თუ არ გიწყინება. კაი, წავედით. აი კულტისტებიც მოვიდნენ. მოდით მგლებო დამეხმარეთ. დასპაუნდით, მოდით დაგასპაუნდოთ. ახ. მოდი, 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 მოდი. მოკალი, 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 მიდი. და ეს მგლები ჩხუბშიც გეხმარებიან. მოდი ჩემთან, მოდი გამოიქეცი ჩემთან. მგლებო მიშველეთ. აი, სანთელი უცებ განახებთ კიდე ტრიკ ორ თრითი როგორ უნდა? ეს ბონუსია, ამას სათაურში არ დავაწერ. ბონუსია ეს. მოიცი სახლი ვიპოვოთ სანამ ღამეა. მე მშია ჭამო ეს. აბა რას მომცემენ ამ ტრიკ ორ ტრიტში? ნატალი, შენც გამომტკევი. კარგი. გოგრა, კარგია გოგრა. მშიოდა. ცოტა ხარ შენ? არ ვიცი როგორ აგიხსნა. კარგი, არა უშავს. არა უშავს, მარტო გავაკეთებ ეხა სანამ ღამეა. და განახებ მერე ბაყაყად გადამაქცევს თუ რას მომცემს. აუ გათენდა. ო! აი ეს კარგი იქ მეგობრებო, ბოდიშით ეს მე დავაგდე, იმიტომ ძალიან ბევრი მომზადება უნდოდა ამ ვიდეოს. მოიცა. კარგი. დაღამებას დაველოდოთ და ვქნათ trick or treating-ი. მაინც. მე ჩემი მგელი ლოვა დავჰილო. მაგრამ ვერ დავჰილო. როგორ დავჰილო არ მახსოვს. მგონი არ იხილება. აქ კულტისტებს რა უნდა? რა ხდება? Trick or treating სტეაკები და კულტისტები არის. ნატალი, შენ ხო არ გიქნია რამე? არა. ნატალი, შენ ისეთი კარგი მოსამსახურე ხარ, მე მოგიტანე შენ ეხა მე მოგიტანე ბრილიანტი და საჭმელის სახლში მოდი და ნახე. ბრილიანტი? საჭმელიც მოგიტანე და ბრილიანტიც. კულტი არ ჩემი. აიღე ქალბატონო. ისეთი კარგი მოსამსახურე ხარ, საჩუქარი დაიმახსოვრე. დაიმახსოვრე, დაიმსახურე. არ დიდი იმედია, ირემიან ვინმე არ შემიშლის აქ ჩემს ტრიკ-ორ-თრითობაში. ისინი რა მაგრაზია? ნატალი, შეხედე კიდე შენ რა მოგიტანე მე? ეს რა გასდუმქლა ზეთი რამ, აი ძალიან მაგარი რაღაცა. მადლობა დიდი ნატალი. კიდე დაიმსახურე შენ ორი კულტისტი. რომელიც არ მოძრაობს. კაი, ეხა მე ფერიასავით ჩავიცმე. ეს უნდა იყიდოთ, რომ იცოდეთ 20 კამფეტად. კარგით, ეხლა დაველოდებით ღამეს და შეგიძლიათ დღეს გააკეთოთ სანთელი ან ღამეს, მაგრამ მე გადავწყვიტე დღეს გავაკეთოთ. ვაიმე, ჩემი სანთელი სად არის? ჩემი სანთელი სად წავიდა? აი, ეგერ არის ჩემი სანთელი. დამვიწყრებ, ალბათ დამივარდა. მალე დაღამდეს რა. აუ, ეს ფერიას სახლში ხო არ დავაკაკუნოთ, ფერიას სახლში. მოდი. გამომყევი ნატალი. გამომყვები. ფერიას სახლი მაპავნინა. ორივე ცხოველი. აი ვიპოვე, გამომყევი. აი თან ღამდება და უცებ რაღაც გაჩვენებთ თუ ხედავთ. აი ხედავთ აქ ფანჯარასთან მეორე ფერია რომ არის შიგნიდან? აქ. ე ორი ფერია მართლა. რომ იცოდეთ, მეგობრებო, ამ ვიდეოში ნატალის, ანუ ჩვენ დაგვიგმეთ ესე, ვითომ ნატალია ჩემი მოსამსახურე და ცუდად არაფერს არ ვექცევთ ერთმანეთს, ჩვენ BFF-ები ვართ. მაგარი BFF-ები, კაი, კაი. ეხა იმას ვქნათ, სანთელი დავანთოთ და დავაკაკუნოთ, აბა რა მოხდება? ფერია ფერიაზე? Trick or treat. Treat, რა მომცა? მე მომცა კანფეტები pumpkin pie მომცა. ენერგია. და კანფეტები. თავზე გამიკეთა. მე რაღაც თავზე გამიკეთა. და არაფერს ვერ ვხედავ. კეთილი მეგობარი. კარგით მეგობრებო, ეს არის დღევანდელი ვიდეო. ნახვამდის!.